ფუნდამენტალურად განახლებული და სახეცვლილი ბალანჩივაძეების სახელობის ოპერა და მიუზიკ ჰოლი ქუთაისში რეაბილიტირებული ცენტრი რამდენიმე წუთის წინ საქართველოს პრეზიდენტმა გახსნა. მიხეილ სააკაშვილის თქმით, ქუთაისი ძველი სახე და დიდება უბრუნდება საქართველოს მეორე დედაქალაქი, კულტურისა და ხელოვნების ცენტრი ხდება, აცხადებს პრეზიდენტი. გახსნის ცერემონიაზე გაიმართა კონცერტით, სადაც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმიდესის და უნეტარესის მიერ შექმნილი ნაწარმოებების შესრულდა. პრეზენტაციას პატრიარქიც დაესწრო. მიხეილ სააკაშვილმა ილია მეორე შოთა რუსთაველის პრემიით და ოქროს მედლით დააჯილდოვა. Kutaisis operisa da music hallis gaxnas daesro sopo khanashvili romelis akhla pirdapir eteshi chagurtveba sopo tu gaaketa Mikheil Saakashvilma ganxadebebi prezentatsiaze. Balanchivadzeebis sakhelobis ganakhlebuli da sakhetsvlili operisa da music hallis gaxnis shemdeg jurnalistebistvis ase gantsalkavebit kommentarebi da ganxadebebi ar gauketebia prezidents tumtsa is scenaze satmaud rtseli gamosvla khonda dges Mikheil Saakashvilis satmaud sladisaubra Kutaisis rogorc kulturisa da musikaluri dedakhalakis potentsialze da man gaixsena arts tu is shoreuli tsarsuli rodesats is Kutaisi chamodioda tslebis ganmavlobashi da misi ganxadebit mas qovoltvis gulitkioda rodesats kulturuli keris დედაქალაქის მეორე საქართველოს მეორე დედაქალაქის მცხოვრებლებს უიმედოს ხედავდა და ყველაფერი ჩამქრალი იყო, თუმცა მიხეილ სააკაშვილის განმარტებით ახლა უკვე დაწყებულია ქუთაისის აღმშენებლობა და მისთვის როგორც კულტურული ასევე ძველი დიდების და კლასიკის კერის ფუნქციის დაბრუნება და მიხეილ სააკაშვილმა სიამაყით განაცხადა, რომ სწორედ ბალანჩივაძეების სახელობის განახლებული და სახეცვლილი ოპერა და მიუზიკ ჰოლი იქნება ამის დასაწყისი. ეს ჩემთვის მნიშვნელოვანი დღეა. მნიშვნელოვანი დღეა იმის გამო, რომ ჩვენ ყველამ ერთხელ შევიგზავნით და ვინახეთ თუ რამხელა პოტენციალის მატარებელია ჩვენი ქუთაისი. მართლა გული მიკვდებოდა წლების განმავლობაში, რო ჩამოდიოდი აქ, ხედავდი ჩამონგრეულ, ჩამოძომძილ შენობებს, უიმედობას ხალხის თვალებში, დაცარიელებულ ქალაქს, და ყოველთვის ვფიქრობდი, რომ უნდა გაჩნდეს შესაძლებლობები, გაჩნდეს მოვიდეს მომენტი იმისათვის, რომ ქუთაისი აღორძინდეს. იმიტომ რაღაცნაირად ჩემს წარმოდგენაში ქუთაისის აღორძინება ეს არის დასაწყისი და ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი დანარჩენი საქართველოს საბოლოო აღორძინების და გაერთიანების. ესე იყო ისტორიულად და ასე არის ჩვენ ეპოქაშიც. და მე დაგითხრათ, რომ ეს პროცესი ნამდვილად დაიწყო და თუ კი რამე არის ქუთაისის აღორძინების სიმბოლო, ეს არის ეს ოპერა, ეს დიდი ცენტრი მუსიკის, იმიტომ რომ ქართული კლასიკური მუსიკა, რომელიც არის მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო კლასიკური სკოლა, დაიბადა, ფეხი აიდგა და რეალურად მსოფლიოს წარუდგა იმ სახით, როგორც არის აქ საქართველოს მუსიკალურ დედაქალაქში, ასევე სხვა დედაქალაქებთან ერთად ჩვენს ქუთაისში. აქ იყო აქედან ზაქარია პალიაშვილი, მელიტო ბალაჩივაძე და მისი ორი ვაჟი, ძალიან მნიშვნელოვანი ბევრი სხვა მუსიკალური მოღვაწე, მომღერალი, კომპოზიტორი და თქვენ ნახეთ როგორი ახალი თაობა ახალგაზრდების, რომელიც აქ იდგავენ ფეხს და ასევე გადიან საერთაშორისო ასპარეზზე. 2011 წელს ქუთაისში ძირითადში დამთავრდა პარლამენტის და მთავრობის ახალი კანცელარიის მშენებლობა, აქ გაიხსნება ახალი საწარმოები. ჩვენ დავამთავრებთ ბაგრატის აღდგენის ძირითად ეტაპს. ქუთაისის გარშემო ძალიან დიდი კულტურული ინფრასტრუქტურა ხდება, იცით, რომ ძალიან ბევრი ტურისტული ობიექტი კეთდება. იმედი გვაქვს, რომ დავიწყებთ უკვე სერიოზულ აღორძინებას ასევე წყალტუბოსი, რომელიც არის საქართველოს განსაკუთრებული კურორტი. და რაც მთავარია, ქუთაისში უნდა აჩუხჩუხდეს მთელი ძალით სიცოცხლე, იმიტომ რომ ქუთაისს დიდი ხანია მონატრებული აქვს სრულფასოვანი ფუნქცია, სრულფასოვანი საზოგადოებრივი, ეკონომიკური, კულტურული ცხოვრება, იმიტომ რომ ეს ყველაფრის პოტენციალი აქ არის და ეს ყველაფერი დღეს აქ იქნება. დღეს ჩვენ ვხსნით ქუთაისის
Trianat ძირფესვიანად განახლებული ოპერის და მიუზიკ ჰოლის ორივე ფუნქცია შეიტავსებს, იმიტომ რომ სხვადასხვა მუსიკალურ წარმოდგენებს იმედია გამართება, აქ ძალიან კარგი კოლექტივია, რომელიც ამას ყველაფერს დაუკეთებს ორგანიზებას ჩვენი პატრიარქის მუსიკალური ნაწარმოებებით. Მინდა გითხრათ, რომ მე პირადად წლების განმავლობაში უსმედი მის ნაწარმოებებს და არ ვიცოდი, რომ ეს იყო მისი ავტორი, იყო მისი უწმინდესობა. იმდენად ორგანულია, იმდენად საინტერესოა და ყოველთვის მეგონა, რომ ეს არის ერთ-ერთი მსოფლიოს მთავარი კლასიკური რომელიმე კომპოზიტორის შემოქმედება. მე მინდა გავიხსენოთ ყველამ 1977 წელი, როცა 33 წლის წინ მისი უწმინდესობა ჩაუდგა სათავეში ჩვენ ეკლესიას. ეს იყო წლები, როცა პარტიული ნომენკლატურის ერთი ნაწილის შვილები კაცრად დადიოდნენ მხოლოდ რუსულ სკოლებში. Როცა ყველანაირად წახალისებული იყო ყველაფერ ქართულზე უარის თქმა, ამას ზოგჯერ ნეგატიურ მოვლენას უწოდებდნენ, ზოგჯერ კიდევ სხვა რამეს, მაგრამ პრაქტიკულად ხდებოდა ჩვენი იდენტურობის საყოველთაო შევიწროების პროცესი სუსლოვის და სხვა საბჭოთა მოღვაწეების მიერ. ეს არის ის პერიოდი, როცა ყველაზე მეტად დაგვაზარალეს არამხოლოდ აფხაზეთში, არამედ ასევე საქართველოს დედაქალაქში და სხვა ქალაქებშიც, ქუთაისშიც ეს პროცესი თქვენ გადაგახსოვთ. Და ამ დროს ჩვენი ეკლესიის სათავეში მოდის ადამიანი, რომელსაც წესით არ უნდა ქონოდა იმის შესაძლებლობა, რომ ეს ყველაფერი უკან შემოებრუნებინა. მახსოვს, რომ მაშინ მე ბავშვი ვიყავი, მაგრამ ძალიან საინტერესო ადამიანი, ვისაც ვიცნობდით, მათ დაიწყეს ეკლესიაში სიარული. და საოცარ ამბებს მოჰქონდათ სიონიდან და სხვა ქართული ეკლესიებიდან, სადაც თანდათან განახლდა სულიერი ცხოვრება. და მე მინდა გვესმოდეს, რომ ჩვენ დღეს ოკუპირებული გვაქვს ტერიტორიების მნიშვნელოვანი ნაწილი. მაგრამ მთავარი, რის გამოც საქართველო აგრძელებს განვითარებას, რის გამოც შენდება ეს ყველაფერი, იქნება ეს საოცარი შემოქმედება, არის ის, რომ საქართველოს აქვს, საქართველო შეინარჩუნა განსხვავებით ძალიან ბევრი ყოფილი კოლონიზირებული, დამონებული ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკისგან, პრაქტიკულად ყველა სხვისგან, მოდით გულწრფელად ვთქვათ, შეინარჩუნა ძალიან ძლიერი იდენტურობა, რომელიც განასხვავებს მას იმპერიული კულტურისგან და იმპერიული მემკვიდრეობისგან, რომელიც აძლევს მას საშუალებას, რომ მაინც დადგეს ფერზე, გაწიოს წინააღმდეგობა და აჩვენოს ალტერნატიული განვითარების მაგალითი, რას ნიშნავს იყო შინაგანად თავისუფალი, წელში გამართული, სრულფასოვანი ერი. და ამ ყველაფრის იდენტურობის უმნიშვნელოვანესი ნაწილი, რა თქმა უნდა, არის ჩვენი ეკლესია, მაგრამ ჩვენი ეკლესია თავისთავად ვერ იქნებოდა თუ არა მისი წინამძღოლი. როგორც მე-19 საუკუნეში ილია ჭავჭავაძემ შეძლო აბსოლუტურად ახალი ქართული იდენტურობის ჩამოყალიბება, რომელიც ეფუძნებოდა ჩვენ მრავალსაუკუნოვან ტრადიციებს თავისთავად. მაგრამ იყო უკვე მე-19 საუკუნის განმავლობაში იმის გამო, რომ კორუმპირებული იქნა ჩვენი არისტოკრატია, ჩინმედლებით მოისყიდეს ჩვენი ერის მაშინდელი ელიტა და პრაქტიკულად ხალხიც თანდათან შორდებოდა თავის ფუძეებს, მოვიდა ამ ელიტის ახვა წარმომადგენი, რომელიც თქვა, რომ მე ამ ყველაფერს უარსთმობ, ჩვენ უნდა შევკრათ ერთად საქართველო. მაშინ არ იყო სახელმწიფოებრიობა, მაგრამ ილია ჭავჭავაძე ყველაზე რთულ პირობებში მოახერხა ქართული იდენტურობის აღორძინება და გაცოცხლება. და ზუსტად ასევე 70 წლებში, როცა ყველაზე მეტად დაემუქრა საფრთხე საქართველოს იდენტურობას, მოვიდა მეორე ილია, ილია მეორე, რომელმაც ზუსტად იგივე გააკეთა, თუ კარგად დავაფიქრებით და გავანალიზებთ, რა მოხდა 70 წლებში. ამიტომ ჩვენ ბევრჯერ წაბორძიკით, ბევრჯერ შევცდით, ბევრი უბედურება დაგვატყდა თავს, მაგრამ ამ იდენტურობამ მოგვიყვანა ის, რაც ვართ და ეს იდენტურობა გაერთიანებს საბოლოოდ საქართველოს. ადამიანის ასაკი და 33 წელიანად ჩვენ პატრიარქი მოღვაწეობს ამ სასულიერო ძალიან მაღალ სიმაღლეზე, მაგრამ ადამიანის ასაკია განისაზღვრება არა ფიზიკური წლებით და არა მისი მოღვაწეობის და სადმე ყოფნის წლების რაოდენობით. ადამიანის ასაკი განისაზღვრება იმით, რამდენად შეუძლია ამ ადამიანს განახლება და რაღაც ახლის შექმნა, რამდენად შეუძლია მას აუწყოს ფეხი ახალ ცხოვრებას და თუ მას შეუძლია იყოს ამ ცხოვრების წინ მუდმივად შექმნას ახალი, ის არის ახალგაზრდა. ავე მარია, რომელიც დღეს მოისმინეთ აქ, შექმნილია სულ რამდენიმე თვის წინ. მე ვიყავი მოსწრე ჩემი თვალით გერმანიაში, როცა
ჩემ თვალწინეს ყველაფერი იქნებოდა. ის შექმნილია ძალიან დამსახურებული, ძალიან დიდი ქართველი მოღვაწის, მაგრამ ძალიან ახალგაზრდა ადამიანის, ილია მეორის მიერ. ბალანჩივაძეების სახელობის განახლებული და სახეცვლილი ოპერა და მიუზიკალი დღეს ოფიციალურად გაიხსნა პატრიარქის მიერ შექმნილი მუსიკალური ნაწარმოებები დღესვე საკვალით ვრცელ გამოსვლაში პრეზიდენტმა ძალიან დიდი ნაწილი დაუთმო სწორედ უწმინდესისა და უნეტარესის ღვაწლზე საუბარს და ამის შემდეგ პრეზიდენტმა უწმინდესი და უნეტარესი დააჯილდოვა შოთა რუსთაველის პრემიითა და ოქროს მედლით რასაც დარბაზში მყოფებისგან ძალიან დიდი რეაქცია და ოვაცია მოყვა ამის შემდეგ პატრიარქი თავადავიდა სცენაზე მან დიდი მადლობა გადაუხადა საქართველოს პრეზიდენტს ამ ჯილდოსთვის და პრეზიდენტი და სრულიად საქართველოს მოსახლეობა კიდევ ერთხელ დალოცა. მე მინდა გაგაცნოთ ძალიან ავტორიტეტული სახელმწიფო კომისიის გადაწყვეტება. შოთა რუსთაველის სახელობის პრემიის საბჭოს გადაწყვეტება. თანამედროვე ქართული ხალხის და სასულიერო მუსიკის შექმნის და განვითარების საქმეში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის. თავისუფლების, პატრიოტიზმისა და ჰუმანიზმის იდეალებით გამშველ მოღვაწეობისთვის ენიჭება შოთა რუსთაველის სახელობის პრემია და ჯილდოვდება ოქროს მედლით სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი ბიჭვინთისა და ცხუმ-აბხაზეთის მიტროპოლიტი უწმინდესი და უნიტარესი ილია მეორე. შეფასებისათვის და მე მინდა თქვა რომ ყოველ ჩვენ თაგანში არის ქართული გენი და ქართული გენი თუ გამოვლინდა მას შეუძლია გააკეთოს უნიკალური მოწამოები და უნიკალური საქმეები. როცა აშენდა წმინდა სამების ტაძარი, მე ვთქვი, რომ ქართველმა ხალხმა აშენა თავისი ავტოპორტრეტი. ასე რომ აქ არაფერი არ არის საპირველი. საპირველი ის არის, რომ ზოგიერთი ვერ არნებს თავის ნიჭს, რომელიც მასშია. და თქვენი დახმარებით ეს უნდა გამოვლინდეს. მადლობელი ვარ. რაც შეეხება ბალანჩივაძეების სახელობის განახლებულ და სახეცვლილ ოპერასა და მიუზიკ ჰოლს, მშენებლობა და რესტავრაცია გარე ფასადის მიმდინარეობდა ორი წლის განმავლობაში მთლიანად განახლდა და სახეისვალა როგორც გარე ფასადმა, ასევე შენობის შიდა ნაწილმა სპეციალურად აშენდა დამატებით 4-სართულიანი შენობა და ამ მთლიან რესტავრაციისთვის განახლებული და სახეცვლილი ბალანჩივაძეების სახელობის ოპერისა და მიუზიკ ჰოლის რეაბილიტაციაზე დაიხარჯა 4,880,000 ლარი. დიდი მადლობა სოფო, სოფო ხანაშვილი საუბრობდა ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში. ბალანჩივაძეების სახელობის ოპერის და მიუზიკ ჰოლის გახსნამდე კი საქართველოს პრეზიდენტმა TBC ბანკის ახალი ბიზნეს ცენტრი მოინახულა. მიხეილ სააკაშვილმა ქუთაისის როგორც საქართველოს მეორე დედაქალაქის ფუნქციაზე ისაუბრა. 2011 წელი საქართველოში ქუთაისის წელი იქნება, აცხადებს მიხეილ სააკაშვილი. სააკაშვილმა TBC ჯგუფის პრეზიდენტი მამუკა ხაზარაძე ბრწყინვალების ორდენით დააჯილდოვა. ახლა დაშენებული შენობა TBC ბანკის იმერეთის რეგიონის მთავარი ფილიალი იქნება. რეაბილიტაცია 18 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. შენობაზე 15 ადგილობრივი დასახლდა. ქუთაისში შენობის რეაბილიტაცია თავად ბანკმა 14 მილიონი ლარით დააფინანსა. ფილიალში საერთო ჯამში 1500 ადამიანი დასახლდა. ეს შენობა სიდიდით გახლავთ ორჯერ უფრო დიდი ვიდრე თბილისის TBC ბანკის ისტორიული შენობა არის. მთლიანი ფართობი შეადგენს 11000 კვადრატულ მეტრას.
ასევე მინდა გითხრათ, რომ შენობას ყავს ძალიან ნიჭიერი ქართული არქიტექტორი, დათო გოგიჩაიშვილი, რომელმაც ეს შენობა შექმნა. Და ამ შენობაზე ძალიან იყვნენ დასაქმებულები ის ხელოსნები და ის მუშები, რომლებიც ქუთაისელები არიან. მინდა მოგილოცოთ ეს დღევანდელი დღე და გითხრათ, რომ იმათვის, ვისაც არაფერი არ ჯერა არასოდეს და ვინც მხოლოდ ქილიკობს და ხახა ხიხი და ვისაც ეგონა, რომ ქუთაისისგან არაფერი არ დადგებოდა. ეს არის არამხოლოდ საქართველოს ერთ-ერთი ულამაზესი ქალაქი, არამედ ძალიან მაგარი, ლამაზი, დახვეწილი ევროპული ქალაქი. მე ამას წინათ რამდენიმე დღის წინ აქ და ახლობლების ესეთ ოჯახურ წრეში, ლავგნიში არ ქვია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დაბადების დღეს ჩამოვედი და კაფეში ვისხედი და ვნახე, რომ აი ატმოსფერო, რომელიც აქ არის, ამის წარმოდგენაზე ოცნებაც კი არ შეიძლებოდა რამდენიმე წლის წინ. და დღეს შევხსნით ოპერის განახლებულ თეატრს, ოპერის და მუსიკ ჰოლს ერთად. და 2011 წელი საერთოდ არის ქუთაისის წელი საქართველოში, იმ გაგებით, რომ ქუთაისში დამთავრდება პარლამენტის შენებობა, ქუთაისში დასრულდება მთავრობის ახალი კანცელარიის შენებობა, ქუთაისში გაიხსნება ახალი საწარმოები, ეს არის უამრავი ახალი სამუშაო ადგილი, უამრავი დასაქმებული ხალხი, კარგი პერსპექტივა ახალგაზრდობისთვის. ეს არის მართლა მაგარი ქალაქი. ჩვენ ვართ პატარა ქვეყანა და ქვეყანა, რომელიც არ ვითარებს რამდენიმე მაგარ ქალაქს. როგორც ეს ჩვენი ზომის ქვეყნები, სადაც ერთი დედაქალაქი და მეორე ქალაქი არ აქვთ. საქართველოში არის ბევრი ადგილი, სადაც არის სიცოცხლე და სადაც არის ცენტრი კულტურის, ისტორიის, წასასვლელი, სწავლის, განათლების, ყველაფრის ერთად. და ქუთაისი არის ძალიან მნიშვნელოვანი ცენტრი საქართველოსთვის, კავკასიისთვის და დანარჩენი ევროპისთვის. და ეს არის ის დაპირება, რომელიც მე აქაურას მივეცი, ზოგს ჯეროდა, ზოგს არ ჯეროდა, ზოგს ახლაც არ ჯერა არაფერი. მაგრამ ვისაც ჯერა გაგვატარეთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი კეთდება. და მე მინდა ასევე მითხრა, დღეს არამხოლოდ ამ შენობის დაბადების დღეა, არამედ მისი შემქმნელის, მაუკა ხაზარაძის, რომელიც საკრალურით რაღაც 44 ალბათ საკრალისათია, განსაკუთრებული ციფრია. და მე მინდა ასევე გამოაცხადოთ, ჩვენ მივიღეთ დღეს გაწყვეტილება, უბრალოდ ბათუმიდან ჩამოვიდა, ამიტომ თანამ ჩამომიტანია, რომ მას ასევე ბრწყინვალების ორდენი მიენიჭოს. ეს არის ძალიან იშვიათად ვანიჭებს იმას.